კადრები, რომელსაც კომენტარი არ სჭირდება, ეს უბრალოდ უნდა ნახოთ. ოცნების მაღალჩინოსნების ფეშენებელური სახლები თბილისში და თბილისთან ახლოს. ეს არის ერთადერთი სახლი თქვენს ახალსა. ჩვენთან შაბათის კურიერში მინისტრები, დეპუტატები და მოსამართლეები, ისინი, ვინც ხელისუფლებაში თქვენზე ზრუნვის დაპირებით და ორთახიანი ბინებით მოვიდნენ, დღეს მათ სახლზე მილიონიანი ქონება ირიცხება. მანახერო, რატო განახო? არ, მე რატო მიიღებ? რატო უნდა განახო? ნუ არ გაიწევით, აუცილებლად ესე იქნება კამერა. ჩინოვნიკები შეჯიბრი უკეთესი სახლების ასაშენებლად, მინისტრებს მოსწონთ ცეცხლგამძლე ვილები მარმარილოს ფასადით, დეპუტატებს დიდი ეზოები ტერასული განაშენიანებით, მოსამართლეებს მდიდრული შენობები კოლონადებით. დღეს არ დავთ მათ გემონებაზე, დღეს ვარკვევთ ვინ რა ფულით ააშენა სახლები, რომელიც ცოლების, შვილების და ცოლის დაქალების სახლზეა გაფორმებული. გამოვიძიეთ. ექიმებს ქართულმა უცნებამ სალომე ზურაბიშვილისთვის შავი ფულის შეწირვა აიძულა. შეიძლება ცოტა გასწიეთ მოალედებით კილა. ჩვენთან შაბათის კურიერში ნახეთ დოკუმენტები, საიდანაც გინდება, რომ ყველა ექიმს ბანკში დიდი კრედიტი აქვს და ხელფასი ამ კრედიტების დასაფარად ძლივს ხოფნით. თქვენი საბანკო ამონაწერია. რა კავშირი აქვს კლინიკების ხელმძღვანელებს ქართულ ოცნებასთან, რომლებმაც ექიმები დიდ შარში გახვიეს? ჩემი ხელფასი დარჩება ის თანხა, რომელსაც მე სხვა მიზნებისთვის ვინახავდი და აი ამ შემთხვევაში დანაგზოგი ბანკში არა, ხელზე მქონდა. ნახეთ შაბათს მედიკოსების სასწრაფო დახმარება ქართული ოცნების კანდიდატისთვის. საიდან ქონდა მას ამ ხელა თანხა, როდესაც სკანდაროვი მარინა გარდაცვლილი არის. კურიერმა საარჩევნო სიებში მკვდარი სულები აღმოაჩინა. რაც გარდაიცვალა 10 წელი მაინც იქნება, რომ ეს მისო აღარ არის. ეს რომ საერთოდ 10000-ობით ადამიანმა ვერ დაადგინა, როგორ ჩაწერეს მათ სახლებში ხალხი, ვინც თვალით არასდროს არ უნახავთ. აი მესამე პარიზში მიმდინარეობს. ვირტუალური ადამიანები დაარეგისტრირეს ირაკლი ოქროაშვილის ბინაშიც. არჩევნები მკვდარი სულებით, რისთვის ემზადება ქართული ოცნება? მარტო თბილისში 57000-ით არის გაზრდილი გამომჩეველთა რაოდენობა. ეს არის შესაძლებელი. ანუ მხოლოდ იუსტიციის სამინისტროს მონაწილეობით, სხვანაირად ამას ვერ გააკეთებს. დღეს და რა თქმა უნდა შაბათის კურიერში გაყალბებული საარჩევნო სიები, რომლითაც პრეზიდენტს ხალხი